აბა თუ იცი რომელ კონტინენტზეა ამაზონის ჯუნგლები? ა. აზია, ბ. სამხრეთ ამერიკა, გ. აფრიკა, დ. ავსტრალია. სწორი პასუხია სამხრეთ ამერიკა. ამაზონის ჯუნგლები მსოფლიოს ფილტვებია, რადგან ყველაზე მეტ ჟანგბადს გამოყოფს. ჯუნგლებში კი ბევრი საოცარი ცხოველი ცხოვრობს. ერთ-ერთი უცნაური და ძალიან იშვიათი ცხოველი, რომელიც ამაზონის ჯუნგლებში ბინადრობს, ვარდისფერი დელფინია. საინტერესო ფაქტი: სამხრეთ ამერიკაში, პერუს მაღალ მთებში, ორი დიდი მთის შუაში იმალება ერთი საოცარი ადგილი – მაჩუ-პიქჩუ. მაჩუ-პიქჩუ იმდენად მაღლაა მთებში, რომ ღრუბლებშიც კი შეიძლება აღმოჩნდე. ყოველ წელს ათასობით ადამიანი ჩადის მის სანახავად. ზოგიერთს იქ შეიძლება ლამაც კი შეხვდეს.